ცოცხების აქცია თბილისში მოსახლეობა საქართველოში მიმდინარე საპროტესტო აქციების სოლიდარობის ნიშნად ფანჯრებიდან ცოცხებს ფენს. ამ წუთებშიც კი გზა არის გადაკეტილი ვაჟა-ფშაველაზე მოდული შენობასთან, სადაც პატიმართა წამების ფაქტებს მოქალაქეები ცოცხებით აპროტესტებენ. ცოცხები აქციის მონაწილეებმა დღეს კუდისა და სოდის ტერიტორიაზეც გადაყარეს. მოგვიანებით კი სტუდენტებმა ცოცხლებს ცეცხლი წაუკიდეს. ჩვენი კორესპონდენტების ცნობით, მოდულში სპეცრაზმია მობილიზებული დამატებითი ძალები იქ ცოტა ხნის წინათ შეიყვანეს. მოდულთან იმედა დარსალია იმყოფება იქ მიმდინარე ცოცხების აქციიდან. ის პირდაპირ ეთერში გვერდება. იმედა, რა სპეცრაზმზეა საუბარი? ამ თემაზე უნდა მოგვიანებით ვისაუბრებ. მე აღვნიშნავ, რომ ცოცხების აქცია აქ ფაქტურად დასრულდა. მე ვხედავ, რომ აქედან წავიდნენ და სავარაუდოდ ისინი აპირებენ ფილარმონიასთან შეკრებას. აქ ძისავალ მონაკვეთზე აღდგა მოძრაობა. ცოცხები ბაჩო ახალაიასთვის სწორედ ამ მოტივით და მოწოდებებით შეიკრიბნენ აქ მოდული შენობასთან დღეს ახალგაზრდები დილიდან. ისინი ბაჩო ახალაიას გადადგომას და ითხოვნენ და ამბობნენ, რომ ხათუნა კალმახელიძე საკმარისი არ არის და კალმახელიძის გადადგომით სიტუაცია არ შეიცვლება, რომ ბაჩო ახალაია აუცილებლად უნდა გადადგეს. მათ მოდული შენობის დაცვის თანამშრომლებისათვის სადეს გადაეცათ ცოცხები, რომელიც ბაჩო ახალაიასთვის იყო განკუთვნილი. მას შემდეგ, რაც დაცვამ არ დაიტოვა ეს ცოცხები, ახალგაზრდებმა ეზოში გადაყრა დაიწყეს. აქ იყო მცდელობა ცოცხალი ჯაჭვი გაეკეთებინათ მოდული შენობაზე. იყო მოწოდებები საზოგადოებრივი მაუწყებლისა და სხვა ნაციონალური არხების მიმართ, რომ მათ ობიექტურად ასახონ მოვლენები. იყო შეძახილები, მაგალითად ასეთი: ცოცხების რევოლუცია. ამ აქციაზე მეცხრე არც ესაუბრა, არც ის ერთ-ერთი მონაწილე, რომელმაც თქვა, რომ მათ რამდენიმე თვის წინ დატოვა საშელასრულების ერთ-ერთი დაწესებული, ის იყო პატიმარი, და ამბობს, რომ მან თავის საკუთარ თავზე გადაიტანა ის წამება, დაახლოებით ის წამება, რაც მაყურებელმა კადრებში ნახა. მე ჩემი თვალით ვიცი, რა ხდება და რა კეთება რა. ბოლოს სანამ გამოვიდოდი გზელვადია პაემანზე რა, რვა ოთახიდან ხო ჩემთან იყო მეუღლე, მარტო ჩამოსულ დანჩის, მარტო დედააკითხავს. ალბათა ოჯახები დაუნგრიეს, გაუნადგურეს და მაგის ოჯახებს და ცოლებს რეები უკეთეს, მაგას მე კიდე ვილაპარაკე რა. ყველა პატიმრის ოჯახს მე იმიტომ გევარ, რომ მე შვილი გოგო მეზდება რა და ჩემი გოგო ამ უღირს ხალხში უარეკოს რა. ყველას მოუწოდებ გამოვიდეს. ყველას ძალიან ხო. არავინ არ დახრობდა ხალხი, ვიცი რომ ხშიათ, ვიცი რომ დაიღარებს, ხმები ჩაგიწნა და შემდეგ. დავგეთ გორონდე, დღეს ყოველ შემთხვევაში რა შეიძლება გვიან დავიშალოთ, რომ ამათ არ მიუჩეთ ისევე დაძინების საშუალება, როგორც ამათ და ჩვენ ხელა არ მოგცეს. ჩვენი მთავარი ღირებულება არის ადამიანი. ჩვენ ხელს გარდულ საზოგადოებას, ყველა ჩვენ თანამემამულეს აქედან ვეუბნებით, რომ არავის არასდროს ქართველი სტუდენტობა, საქართველოს სტუდენტობა არაპატიებს ადამიანის ღირსების შელახვას. ჩემი კმედება იყო პროტესტი იმის მიმართ, რომ პატიმრები, მიუხედავად იმისა, რა დააშავეს და რის გამო არიან ციხეში, მათი ღირსება და პატივი არ უნდა იყოს შელახული. და ასეთი სახით მათ შეურაცხყოფის მიყენება, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. პატიმრის უფლებები უნდა იყოს დაცული. ვიტყვი, რომ ეს აქცია სტუდენტების მიერ იყო ორგანიზებული, აქ ფაქტიურად პოლიტიკოსები არ გამოჩენილან. აქ იყო რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია შეუერთდა ამ აქციას. მონაწილეობთ როგორც ვერცებით პროტესტს და არასამთავრობო სექტორმა როგორც გავახმოვანეთ, მოვითხოვთ შესაბამისი პირების დასჯას და დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენს ქვეყანაში ერთხელ ამოდგამოთ კანონის უზენაესობა და ადამიანთა უფლებები იქნება აღჩული წარმოთქმის საქართველოს კონსტიტუციის საერთაშორისო სამართლით აღიარებული ისეთ კანონების და პრინციპების სასწრაფო დარღვევას. მამდე შეშფოთებულებს და მოვითხოვთ სახელმწიფოს პრინციპიერი აგირებას. და რა შეიძლება ნათია შენ შეკითხვას სამართალდამცველების მობილიზებას აი ამ შენობაში, მოდული შენობაში? აქ მობილიზება დაიწყო საღამო ხანს, მას შემდეგ რაც ხალხის ნაკადმა იმატა ამ ტერიტორიაზე. ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები ვნახოთ ახლა.
ნომერ მომწერე ქებაზე ბატონო დაბოლოს მთავარი შეკითხვა, რომელიც სტუდენტებს აწუხებს და არა მარტო სტუდენტებს, როგორ შეიძლება თანამდებობაზე დარჩეს ბაჩო, მინისტრი ბაჩო ახალაია, რომელიც ფაქტიურად საჯილასრულებას აკონტროლებდა. ეს შეკითხვა დღემდე უპასუხოდ რჩება, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მხრიდან. მადლობა იმედა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა მოდულის მიმდებარე ტერიტორიიდან.